გაიქცა ხდომიდან თავმჯდომარე ის წინააღმდეგობა რაც საზოგადოებამ გაუწია ვერ მიიღო ეთყობა დავალება მიიღო ზევიდან რომ დაეხურა ხდომა პრაქტიკულად ვერ მოახერხა ის რომ კენჭის ხაზეს დაეყენებინა საკითხი და ისე გაიქცა ხდომიდან თელმა საზოგადოებამ ნახა ეს არის სამარცხინო ხდომა სამარცხინო ხელისუფლების სამარცხინო გადაწყვეტილების მიღების პროცესში ვართ ეხლა ჩვენ საკრებულოს თავმჯდომარე გაიქცა თავის უმრავლესობა საკრებულოს ხდომიდან ეხა ამ ბიძინას მონებს არ ეხოთ საბოლოოდ მაინც იმის გამბედაობა რომ ჯერ გაეტანა საკრებულოს ხდომაზე და ამ წუთებში საკრებულოს ხდომა არის ჩაშლილი. მეც ვერ გავეგე საბოლოო ჯამში რა მოხდა, იმიტომ რომ ქაოსი იყო. ფაქტია რომ კენჭის ღრამდე ვერ მივედა საკრებულოს ხდომა. როგორია თქვენი შეფასება ხდომის?